Apa justru tim teritori azabun kopi bersagas nampuk sahaja negatif. Antaritori dalam ibu zaman terdahulu bahawa kita show dengan dia usap tuh ibu skamu. Apabila dia diambil dengan pemilik sahaja ibu nanti ni usah ibu mer kontrol ibu teritori azia mukcauli. Ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერი ოსური მხარის მიერ კონტროლირებადი სოფლის ორჩოსანისკენ მიმავალ გზაზია. ბანერიდან დაახლოებით 100 მეტრში ხვდებით სპეციალურ ნიშნებს, რომ აქ სუფსის ნავთობსადენი გადის. აქ რუსული მავთულართები ჯერ არ გაუბამთ, ამიტომ რთული განსასაზღვრია ნავთობსადენის კონკრეტულად რა მონაკვეთი მოხდა არაკონტროლირებად ტერიტორიაზე. აღნიშნული ბოძები არის და ის ტერიტორია ეკუთვნის აქეთიკით რაც გარკვეული მანძილი ნავთობსადენს. ნავთობსადენის პერიმეტრის გარეთ უკვე ჩვენ მხარეზე მთლიანად გადათხრილია მიწა და მიწათხრილის იქით გადასვლა ფაქტიურად აკრძალულია. ეს კიდევ ერთი საზღვრის აღნიშნული ბანერია, რომელიც სოფელ ხურვალეთში მდებარეობს. ეს მავთულართები კი სოფელს ორ ნაწილად ყოფს. მოსახლეობის სახნავსათესი მიწები არაკონტროლირებად ტერიტორიაზეა მოქცეული. მავთულართები უკვე წლებია გავლებულია ორჩოსანის მეზობელ სოფელ ხურვალეთში. ადგილობრივები, რომლებიც კამერასთან ღია საუბარს გაურბიან, ძიმე სოციალურ ვითარებაში ცხოვრობენ. ეს ერთადერთი ონკანია, საიდანაც სოფლის მაცხოვრებლები წყალს იმარაგებენ. ხურვალეთში უცხლობასთან ერთად კიდევ ბევრი საყოფაცხოვრებო პრობლემაა. ბანერი ცოტა გვიან დაამონტაჟეს, უბრალოდ ისე მავთულართები გამონდი იყო. 2008 წლის მიზეს ბანერი ცოტა გვიან დაამონტაჟეს. სახლის წინ ბაღები გვაქვს, ბაღისდან უკვე ჩვენი სეთკიდან გადახვალ უკვე საშია რომ გადახვიდე. ყველანაირად ფრთხილად უნდა იყო არ გადახვიდე, რომ მიხვდები დაგიჭერენ, გადასასვლელით ვეღარ გადახვალ უკვე. დაცულია თუ არა ნავთობსადენის უსაფრთხოება და რამდენად მაღალია დივერსიული აქტების საფრთხე. ამ კითხვით სამხედრო ექსპერტს მივმართეთ. პასუხებელი არის ქართული მხარე. შესაბამისად, მათ ყველაფერი უნდა გააკეთონ ის, რომ ნავთობსადენის მთელ პერიმეტრზე იყოს უსაფრთხოება უზრუნველყოფილი, რომ ალბათობა იმისა, რომ გაურკვეველმა პირებმა ან ყოველ შემთხვევაში არა შეუფერხებლად მოახდინონ ნავთობსადენის დაზიანება, უნდა იქნეს გამორიცხული. საპარლამენტო უმრავლესობა ფიქრობს, რომ ბაქოსუფსის ნავთობსადენი სათანადოდ არის დაცული, რადგან პროექტი საერთაშორისო მნიშვნელობისაა და რუსეთის სურვილის შემთხვევაშიც ვერ შეძლებს დივერსიის მოწყობას. ოპონენტები კი მართო ძალას ურჩევენ სიტუაცია სათანადოდ შეაფასოს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი რისკის შემცველი ფაქტორი საქართველოსათვის დღეს და ამ ფონზე უსეფ იგივე შინაგან საქმეთა მინისტრი რო იტყვის, რომ რუსეთისაგან საფრთხე არ გველოდება უახლოეს პერსპექტივაში, ეგეთი არაფერი არ ჩანს, ხო? ეს ძალიან შეუსაბამობაში მოდის რეალობასთან. ხშირად ამბობენ, რომ რუსეთის საოკუპაციო ჯარი თბილისიდან 40 კილომეტრში იმყოფება, რაც სრულად არასახავს იმ საფრთხეებს, სრულად არასახავს უბრალოდ იმ საფრთხეებს, რაც არსებობს. ასაკური ობიექტები დაცულია, ესეთი ადვილი ხელმისაწვდომობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო საქართველოს საკუთრება. საუბარი საფრთხეზე უსაფუძვლოდ მიაჩნიათ ენერგეტიკის სამინისტროშიც. მინისტრის მოადგილე ილია ელოშვილი ამ მიმართულებით გართულებებს არ ელოდება, თუმცა ნავთობსადენის მცირე მონაკვეთზე პატრულირების შეზღუდვას თავადვე აღიარებს. რაც შეეხება თვითონ ოპერირებას და ექსპლუატაციას მილსადენის, არანაირი პრობლემას ვერ ხედავ, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ კილომეტრ ნახევარზე ჩვენი შემომრელები ვერ მივლენ იმისთვის, რომ შეამოწმონ. თუმცა ეს არის 1200-იანი მილი, რომელიც სამეტრაშია ჩადებული და არა მგონია რაღაც ასეთი მაინდამაინც კონკრეტულად იმ მონაკვეთზე შეექმნას რაიმე პრობლემები. 827 კილომეტრიანი ნავთობსადენი, რომელიც აზერბაიჯანის დედაქალაქიდან ქართულ სოფელ სუფსამდე გრძელდება, ექსპლუატაციაში 1999 წლის აპრილში შევიდა.